ძმებია. აი ესე. ეხლა ეს არ არის, რა ქვია, ხორცი არ არის რა, დიდი ხანი ამას არ უნდა თევზს. დაახლოებით ერთი ალბათ 10 წუთი რა. ეხლა აღარ მოგაბე ისა გაყურებინეთ ამას როგორ ცოტას დაუნიავებთ რომ სიცხე ამოარტყას და ბოლოს რა უნდა გავუკეთოთ და რა გამოვიდა მაგას და როგორ დავაგემოვნოთ, ა ბატონო დავით. აი, ნახოთ. მოკლედ თევზი დავალაგეთ ბატონო გოჩა და ვილაპარაკოთ ეხლა ხანჯალზე. თქვენ რა მოიტანეთ? კარგით ბატონო. ჩვენ გვაქვს აქვს. სატევარი. ძალიან ლამაზია. რომელიც დამზადდა 2025 წელს, 2024, 2025. ეს არის ჩემი უახლესი ნამუშევარი, ესე რომ ვთქვათ. დავამზადე თბილისის შოუსთვის, რომელიც იქნება უფრო სწორად, რომელიც მაისში იყო და ეხლა კიდე ოქტომბერში გვექნება და იქ იქნება ნაჩვენები. ძალიან ლამაზია. ეს ანუ ეს ჰოლანდიაში დამზადდა, იქ გააკეთე? იქ, დიახ, ეს სატევარი არის მონაწილეობდა ნიდერლანდების დანების შოუში, რაც აიღო საუკეთესო ნამუშევრის დიპლომი. ქართული ტიპის.